დავიწყოთ მთავარი თემით. ფესტივალს ყოველ წელს აქვს ხოლმე მთავარი თემა, რა თქმა უნდა, არც ლევანდელი წელი იყო გამონაკლისი, რამ განსაზღვრა ლევანდელი თემატიკა. ლევანდელი თემატიკა განსაზღვრა იმან, რომ პროგრამა, რომელიც შეიკრა, კიდევ ერთხელ აღმოჩნდა, რომ პირველ რიგში გვაჩვენებს ჩვენი თანამედროვეების, ჩვენი რეალობის ძალიან დიდ და ძალიან არაერთგვაროვან სურათს და რაღაცნაირად გვინდოდა აი სურათი იმ ბევრი ისტორიის მეშვეობით, რომელიც ამ პროგრამაშია გაერთიანებული და ეს ისტორიები გადაიღეს, ახსენეთ თქვენ 77 ამერიკელი, ქართველი და ევროპელი ფოტოგრაფია და ეს არის 100 მეტი ფოტოპროექტი, ანუ 100 მეტი ისტორია არის. ეს ისტორიები ახლოს მოგვეტანა. ახლოს მოგვეტანა იმიტომ, რომ სინამდვილეში ვფიქრობთ, რომ არ არსებობს ხვის ისტორიები, რომ აი ეს ისტორია, რომელიც ჩვენამდე არ აღწევს და გვგონია, რომ სხვის ეს სინამდვილეში ჩვენია და ამიტომაც არის იკაროსი, იკაროსი რომ და გასაფხული იყო იკაროსი რომ დაეცა. ესეც არის, ეს ხაზიც არის თვითონ ლექსის, ამ ძალიან ცნობილი ამერიკული კლასიკური პოეზიის ლექსის ცენტრში არის ადამიანის ბუნებისთვის ძალიან დასტი და მახასიათებელი ინდიფერენტულობა, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ სწორედ აი ესე თქმედებით, როგორიც შეიძლება იყოს, გამოიყენო ფოტოგრაფიის ძალა და ხიბლი იმისთვის, რომ ეს დიდი სურათი რეალობის და თანამედროვე ადამიანის დიდი სურათი ახლოს მოიტანო და აჩვენო. ამისთვის გვინდოდა, რომ ინდიფერენტულობასაც შევებრძოლოთ და თუ რატომღაც არ შეგვიძლია რაღაცის შეცვლა, ის მაინც ვცადოთ, რომ ვთქვათ, მეტად ემპათიურები ვიყოთ და დავიჯეროთ, რომ არ არსებობს სხვისი ისტორია. მაგრამ თქვენი სისუსტე, ჩემი სისუსტე არის და ჩვენი სისუსტე სხვისი სისუსტე არის. ისე რომ იკაროსი, რომელიც მზესთან ახლოს დაფრინავს, ისიც ჩვენ ვართ და რომელიც ეცემა, ისიც ჩვენ ვართ. ამიტომაც ესეთი რაღაცნაირი კონცეპტუალური მიდგომა სინამდვილეში თვითონ პროგრამამ გვიკარნახა და ეს არის პროგრამა, რომელიც ჯერ კიდევ 2 წლის წინ, უბრალოდ ხო, აი პანდემია რო იწყებოდა, მაშინ იყო მზად, იმდენად მნიშვნელოვანი და ძვირფასი იყო ეს პროგრამა ჩვენთვის და იმ ხელა ძალისხმევა ჩაიტო მის მომზადებაში, რომ ბუნებრივია უარი ვთქვით მის ვირტუალურ სივრცეში გაშვებაზე, როგორც ეს დიდი ტრენდი იყო პანდემიის დაწყებისთანავე და რაღაცნაირად ველოდებოდით მომენტს, როდის შევძლებდით ფიზიკურად ჩვენებას ამ ფოტოგრაფიის, ამ პროგრამის, რომ ის ძალაზე მოქმედებდეს, რაც ამ პროგრამაში გაერთიანებულ ფოტოებს აქვს, არ დაგვეკარგა და მიგვეტანა მაყურებლამდე. აი მე მგონი ეს მოხდა გუშინ და აი რომ მოგზანდებით თქვენს და ნახავთ ინსტალაციას, მე მეტყვით უკვე, მოახერხეთ ეს თუ არა. აუცილებლად გაგიზიარებთ ჩემ შთაბეჭდილებას. მაინც პანდემიის პირობებში მოგიხდათ ორგანიზება. მართალია ონლაინ ფორმატზე უარი თქვით, მაგრამ პანდემიას გვერდს ვერ ავუვლით. რა გაგირთულათ, რაში შეგაფერხათ, რა კომპრომისზე წასვლა დაგჭირდათ ამ პანდემიის და მის გამოდაწესებული რეგულაციების პირობებში? იცით, სინამდვილეში ჩვენ მოგვიწეს დიდი ადაპტაცია და დიდი ტრანსფორმაცია, იმიტომ რომ გახსოვთ ალბათ თბილისის ფოტოფესტივალის ერთ-ერთი ცენტრალური და ყველაზე ხალხმრავალი ღონისძიება არის ფოტოგრაფიის ღამე, რომელთაც დაიწყო ფოტოფესტივალი 2010 წელს არლის ფოტოფესტივალთა პარტნიორობის ფარგლებში და ეს არის ღონისძიება, რომელიც ერთი ღამის განმავლობაში ძალიან დიდ პუბლიკას უყრის თავს. აბსოლუტურად შეუძლებელი გახდა ამ ღონისძიების ჩატარება პანდემიის პირობებში, იმიტომ რომ თავყრილობა სახიფათოა. ამიტომაც დავიწყეთ ფიქრი, რომ ამ გამოწვევებით სავსე ახალ რეალობაში და ამ გამოწვევებს ხო როგორი თავისებურება აქვს, გირთულებს ყველაფერს, მაგრამ თან გიბიძგებს და გაძალებს, რომ ახალი, რაღაც ახალი მოიფიქრო. და ამიტომ იძულებულები გავხდით, რომ მოგვეფიქრები ახალი ფორმატი და ფოტოგრაფიის ღამე სინამდვილეში, რომელიც ერთი ღამის განმავლობაში ხდებოდა მხოლოდ და ასევე მრავალეკრანიანი ინსტალაცია იყო, თუმცა ეს უფრო ის ურბანულ სივრცეში ტარდებოდა ხოლმე ეს ღონისძიება. ეხლა შევიტანეთ სივრცეში, გავხადეთ ხანგრძლივ ინსტალაციად, სადაც მაყურებელს ისეთი რაღაცა არაერთდროულად ექნება საშუალება, არამედ
ნაწილ-ნაწილ მოვამაყურებთ, ჩვენთვის უფრო მარტივი იქნება გაკონტროლება და რაც მთავარია, ესე ღირსშესანიშნავ და საინტერესო პროგრამას არ დავკარგავთ და არ ვიტყვით მასზე უარს. აი ესეთ ფოტოგრაფიის ღამი გახდა ჩვეულებრივი ვიდეო ინსტალაცია, რომელიც არის გამოფენილი სამუზეუმო სივრცეში, სამუზეუმო პლატფორმაზე. ნესტან გუშინ გახსნა სხვა სტუმრებთან ერთად ესწრებოდა ამერიკის ელჩი საქართველოში კელი დეგნანი, ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ და მაყურებელსაც შევთავაზოთ მისი კომენტარი ფესტივალის გახსნასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ყველას. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს აქ ვიმყოფები და ვხსნი მე-12 ფოტოფესტივალს. მინდა მივულოცო ორგანიზატორებს, რომ კორონავირუსის შექმნილი ვითარების მიუხედავად ფესტივალის გახსნის ძალიან კრეატიული გზა მოძებნეს. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ძალიან ვამაყობთ, რომ მხარს უჭერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას. მინდა მადლობა გადავუხადო ნესტანს, ანას, თბილისის ფოტო და მულტიმედიის მუზეუმს, ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის და ასევე განსაკუთრებული ამერიკული პროგრამის განხორციელებისთვის. ამავდროულად იმისთვის, რომ წლევანდელი ფოტოგრაფიის საღამო მიუძღვნეს ამერიკელი პოეტის უილიამსის ლექსს, რომელსაც პეიზაჟი იკარუსის დაცემასთან ეწოდება. დღევანდელი ღონისძიება წარმოაჩენს ვიზუალური თხრობის ძალას და ასევე ამერიკული ფოტოგრაფიის მნიშვნელობას. ნესტან, როდემდე გასტანს ფოტოფესტივალი, როდემდე გვექნება? აი, 3 წლევანდელი ფოტოფესტივალი სინამდვილეში, ესე დავგეგმეთ, რომ დაიწყებოდა სექტემბერში და დასრულდებოდა ან არასდროს, ან დეკემბერში, იმიტომ რომ უნდა რაღაცნაირად ოპერირება გავაკეთოთ, როდის რა იქნება შესაძლებელი, მაგრამ ღონისძიებები გამართება ამ თვეების განმავლობაში. ეს ვიდეო ინსტალაცია 27 ნოემბრამდე არის თბილისის ფოტოგრაფიის და მულტიმედიის მუზეუმში, მაგრამ არის კიდე სხვა პროგრამა, რომელიც დაგეგმილია და რომელიც ასე ეტაპობრივად ჩატარდება.